თქვენისთვისაც სასარგებლოა. აბა, მოგესალმებით ყველას. დღეს მე და თქვენ ვაკეთებთ რას? აბა, ვინ მიხვდება რას ვაკეთებთ? ჯანჯაფილის პეჩენიებს, ეს ის არ არის, რაც თქვენ ვიფიქრებთ. ესე იგი, კვერცხი ჩავახალოთ. კვერცხი ჩავახალოთ. აქ მაქვს მაწონი და სოდა. სოდა არის ნახევარი კოვზი. ამობურიოთ. აღეთ ეგრევე ფუმფულდება. კარგად. აი ასე. უნდა მოგწიოთ ცოტა. აი ასე. ხო. ასე აბურიოთ, აბურიოთ, აბურიოთ. კარგად, გვარიანად, თანხელი მეწებებად ზამაზე. კარგად კიურებს. ასე. ეხლა დავამატოთ აგერმას შაქარი. თვალის ზომით, თვალის ზომით ვაკეთებ. აი, შაქარი. 1 ჭიქა. აბურიოთ. ის. იქ მაწონს ჭამენ უკანა ფონზე და იმის ისმის. რაკრაკი. აგერ მაქვს იმბირი, ჯანჯაფილი, რაც გაგიხარდეთ ის დაუძახეთ. ნახევარი ჩაის კოლი. ო, წამოვიდა სურნელება. ლა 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 ლა. ასე. ასე ამოვურიოთ. კარგად. ამას იმასაც უჩურებიან. დარიჩინს. დარიჩინს მაგ მოიცათ მოვიტანო. აი ასე. მოვიტანე კარიცა, დარიჩინი კი არა, კარიცა. კარიცა, დარიჩინი მაქვს საკვად. აჰაჰა. დაჟე მიხაკი დაეგენთმა. მას რაც მაქვს გაუკეთეთ. ბევრი აღარ მაქვს. რამდენ შარლოტკა გაუკეთები ამას. მეტა ვიცოდეთ. აი ასე. ვურევთ და ვურევთ, ვურევთ და ვურევთ, ვურევთ დღისით და ღამით. ასე, დაგჩავდოთ. ხედავთ როგორი ფერი მიიღო? ვარ დაუყრი, ეხა კაი იქნება. ასე, ეხლა გვინდა კარაქი, მარგარინი და გვაქ საერთოდ ზოგადად. გემოვნებისამებრ. და ასევე რა თქმა უნდა ეკონომიური შესაძლებლობებისამებრ. დაახლოებით 100 გრამი, აქ 400 გრამია. ჩავატყაპუნოთ აქ. ასე. აი. ასე. გადავდოთ გვერდზე, მე ძალიან მიყვარს დაჩა, თქვენი არ ვიცი. ეს უნდა იყოს ოთახის ტემპერატურის, იმისთვის რომ კარგად რბილი იყოს. უნდა შევძლოთ ამასთან მუშაობა. აი ასე. ხაკ აი იქნებოდა სხვა კუთხიდან ხედავდეთ, მაგრამ თავს ვერ მივუდექი სხვა კუთხიდან ამ ამბავს. მოიცათ.
ნახეთ რა ვქნათ მეტად ქვენ გამომწიოთ ეს აი მგონი ასე უფრო უკეთესად დაინახავთ ასე მე თვითონ ხომ ვარ მაყურებელი აქტიური YouTube-ის და ძალიან არ მიყვარს, როცა შორიდან არის ხოლმე კაც, როცა რამეს ვერ ხედავ და ამიტომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ეხლა ჩვენ დაგვჭირდება ჯანჯაფილი. გავთავოთ. ბევრი არ დაგვჭირდება. სულ სადღაც ერთი ჩაის კოლზი რო გამოვიდეს იმდენი. რომ ჩავათალოთ. თუ არ გაქვთ, გაუკეთეთ ერთი სუფრის კოლზი დაფქული ჯანჯაფილი. არანაირი პრობლემა არ იქნება. და ყველაზე ასეთ წვრილ ხელს ახერხებს გავხეხოთ. აი დახოთ ამდენი რაც გავთავე. ასე მგონია, ზოგი აკეთებს სულ იმით, მაგრამ ასე მგონია, აი ასე სხვა არომატი ექნება. ბატონღაც ასე მგონია. არა, აი ეს ჯანჯაფილი. ნახეთ როგორია. ანუ ახალი, ცოცხალი, აი ხმის ნადებია იყო. ну ჩვენთან ეს ეგზოტიკური რაღაცები ისე არ იყიდება და ბუნებრივი. ახლა ჯანჯაფილი ჩვენ ავურიოთ კარგად, რომ ყველგან მოხვდეს. და გავაკეთოთ ცომი. კვირი რამდენი რამდენსაც შეიძლება. სავარაუდოდ ეს იქნება 2 ჭიქა. 1. ჯერ ეს ამოვურიოთ. რა კარგი იქნება. ჟეს ვეღარურებს. ვეღარურებს. ეს ნახეთ როგორია. ახლა რა ვქნა. აი ესე. ასე. ეს გადავდოთ კვარცზე. და მეორე ჭიქა ფქვილი დავამატოთ. მოვურიოთ უკვე ხის კოვზით. ხის კოვზი კარგად მოერევა. ამ ამბავს მიცა. ახლა ავწი იქნება და ექნება გაჩვენოთ უკეთესად რა ხდება. აბა როგორ ჩანს? აბა. აი ასე. ახლა კეფერზე ასე უფრო კარგად ნაშოვი. ახლა უკვე ნახეთ როგორია. შეგვიძლია გადმოვიტანოთ დაფაზე და აქ მოვზილოთ. იო. აი, ასე. აქ დავუყაროთ ფქვილი. გადავიტანოთ.
ჩვენი ცომი. აი ასე და ამგვარად. და ზემოდანაც კიდე ფქვილი მოვაყარებთ, იმიტომ რომ აშკარად კიდე ჭირდება. აი ასე. და მოვზიოთ ცომი. ცომი არ უნდა იყოს არც ძალიან მაგარი და არც ძალიან რბილი. ანუ ფორმას უნდა ინარჩუნებდეს. ეს ჯერ არის ძალიან რბილი, როგორც ხედავთ თქვენ თვითონაც. Зелавт та зелавт. Иде унда хвили ашкара. Ну то ваклит. Агар унда миекрос. Дафас. და ცხელებს, აი ამ ადგილას აკრია ახლა ფქვილი. ამ ადგილას დავაყაროთ ფქვილი. ნიასე. საერთოდ ფუტბლოგერები ამ დროს აპაუზებენ ხოლმე და უკვე მოზერილს აჩვენებენ. მაგრამ ჩვენ ხომ რეალიტი შოუ გვაქვს. მთელი თავისი კურიოზებით პირდაპირ ეთერში. ასე. კიდევ. და კიდევ. მე მგონი მეტი აღარ დაჭირდება, ნახოთ აბა. ნახოთ, ნახოთ. ასე. სურნე. აჰ. სურნელი აქვს. ფანტასტიური. შეგიძლიათ დაუმატოთ კაკაო. მე ამ დღეებში კაკაოთიც გავაკეთებ. უბრალოდ მე საერთოდ თეთრი ცომი მიყვარს. ამიტომ გავაკეთე პირველად თეთრი. ხვდებით ახლა დაახლოებით როგორი უნდა იყოს ცომი. დაახლოებით. აი, აღარ ეკრობა არაფერს. დაცომდა. ასე ვთქვათ. იქცა ნამდვილ ცომად. ცომუკად. ეს ხელითაც კი დაგწევდება ისეთი. ეხლა ნახეთ რას ვაკეთებთ. ცოტა წვრით აქვს და ვყოფთ ორ ნაწილად. იმიტომ რომ ჯერ ერთი უნდა გავაფრთხილოს. აი ასე. შეგიძლიათ გავაფრთხილოთ ხელით ან საფრთხელებით. ესე იგი, რაც უფრო ხელი იქნება ცომი, მით უფრო იქნება ეს პეჩენიასავი. აი ხრაშუნა პეჩენიები როა, ხო იცით? მასეთი. ცომი რაც უფრო სქელი იქნება, მით უფრო იქნება რაღაც პრიანიკისებრი. აი თქვენ როგორიც მოგწონთ,
იმის მიხედვით გააკეთეთ. მე რაღაც შუალედურს გავაკეთებ ალბათ. ცომი არის ფანტასტიკური, დამყოლი. ეს იყოს ას. ეხლა ჩვენ აქ გვაქვს ნახეთ რამდენი ზომის პეჩენიის ფორმები. მოდი დავიწყოთ დიდით. გამოვჭრათ ასე. მერე საშუალო. მერე უფრო საშუალო. მერე ესე და ოს პატატუნა. აი ასე გამოვჭრათ. დიდი უფრო საშუალო. საშუალოზე დიდი. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ფორმის გააკეთოთ, რაც გააქვთ სახლში. მე სპეციალურად ვიყიდე საახალწლოს იმისთვის, რომ შეგვიქმნას განწყობა. აი ასე. ეხლა ხედავთ რა ლამაზია. ეხლა აი ესენი მოვაცალოთ ზედმეტობები, ასე ვთქვათ. ეს ძალიან მალე გამოცხება. ცოტა ვერ ვიღებ. ქვემოთ არ დავუყარე ის ფქვილი და იმიტო. ფქვილი დავუყარეთ ქვეშ აუცილებლად. ასეთი რამე რომ არ მოვიდეს თქვენს ნაძვის ხეს. აი ასე. ოღ მერსო. არა, უშავს რომელსაც ავიღებ, იმას ავიღებ. აი შუაში აკლია ეს ფქვილი დაფაზე და ამიტომ ეკრობა. ასე. და. ეს დავგორგლოთ. აი ასე. ეხა აქ უნდა გქონდეს უკვე მოტანილი ჩვენ ის, რაზეც გადაგვაქვს რომ გამოვაცხოთ. მოვიტან რა, სათქა დავდო აღარ ვიცი. ჩემ ტელეფონ გაიღე აქედან. საცხობი ფორმა. ხო. და პირდაპირ გადავიტან ამას, რომლის გადატანაც შესაძლებელია. აი ასე. Thank you.
ასე. Ну, амас ту авидет. Авидет. Ну, что аж упро скелия. Кидаებში упро тхели გამოцула. ყველაფერს წავლობთ გამოცდილებით, ასე რომ შემდეგებზე უფრო გაწაფული გვექნება ხელი და თვალი. ახლა მას ვერ ავიღებ. ეს ავიღე. საინტერესო რამდენად გემრიელი გამოვა. ფიქრობ რომ ძალიან ხო, ნახეთ რა კაი რაღაცები აქვს. ამას ვერ ავიღებ. Да, амас ту авигебт. Вера. Вера авигебт ეს ამას. Эхла. Нахет, ак каргат უნდა დაუყაროთ ფქვილი. Რომ каргат გაფრთხილდნენ. Да არ მიეკროს. ახარ მოგვივა ის ამბავი, რაც წეღან მოგვივიდა. აჰა. გამოვწრათ. იოჩკა გარი, ნახეთ რა კარგია. ასე. ახლა პაწაწუნა, მოიცა, აი აქ. ზემოთ მხარეს ცოტა უფრო მეტად არის გასაწელებელი, აი აქ სქელია. აი ასე. ეს ზომა. აი წაღან, ასე უნდა გაკეთებულიყო წეღანას. მოიცა. ამეებს ამოვავაგებ. თავიდან გავაკეთოთ, ზლამაზები არ არის. ახალი წელია ბოლოს და ბოლოს. ასე არ არის თბილებო. ხომ ასეა? ახალი წელია. გაქვთ ახალზო განწყობა? დამიწერეთ კომენტარებში. თუ არ გაქვთ, რატო არ გაქვთ, ეგეც დამიწერეთ კომენტარებში. აქ ერთი ციცქნაც გამოვა. ეხლა შევაერთოთ ისე. ასე. ეს პარკში უნდა ჩავდო, თორე ჰაერი დაკრავს და გაშრება, გახმება. ხო, ეს ვაფრთხებთ შემდეგ პარტიას.
აუცილებლად აი ასე ატრიალეთ გაბრწყელების დროს და ჩემსავით არ მოგივიდეს რომ დაჭრათ მთლიანი და მერე მიეკროს. ეს კალკა ისე მეჭირა ხელში გეგონება ვიღაცას უნდა ჩასწხოს თავში ეს არისო. იცით რა შეგიძლიათ? შეგიძლიათ რომ ასეთი პეჩენიები გახვრიტოთ იმისთვის რომ მერე ნაძვისხეზე დაკიდოთ. ახლა ჩემთან კი ხვდებით რომ ნაძვისხეზე კრუტად ამე არ დამაკიდებინებს, მაგრამ თქვენ შეიძლება გაქვთ სამაგისო სიტუაცია. ასე ახლა ნახეთ, გაჩვენოთ რა ლამაზებია პროსტო. ნახეთ რა ლამაზებია. წავიღეთ, შევდებ გამოსაცხობად 160 გრადუსზე. ძალიან მალე გამოცხვება. აბა დავპაუზდეთ ცოტა ხანი. აი შემოვამაზებო, გამოვიტანე პირველი პარტია. ნახეთ როგორ გამოიყურებიან. აი მე რატო არ ჩანს. მოიცა. აი ახლა ჩანს სან კარგად. ნახეთ როგორ გამოცხნე. კუმფულებია. თუ მაგალითად უფრო თხელი გინდათ რომ იყოთ, იყოს შეგიძლიათ უფრო მეტად გააბრწყინოთ ცომი. აი. ნაკომილია. შეგიძლიათ იცით რა გავუკეთოთ? დასაკიდი. დასაკიდი. აი. აი ასე გახვრეტავთ. ჩვეულებრივი საწრუპით და ექნება დასაკიდი. იქნება ნაძვისხეზე ჩამოსაკიდი. ან საჩუქებელი. აუ რა გემრიელია. ჩემი აზრით ძალიან კაი საჩუქარი იქნება ახლობლებისთვის ეს. აი ეს არის მეორე პარტია, მიდის უკვე გამოსაცხობად. ახლა დამირეკეს, უნდა გავიქცე, მაგრამ არ შემიძლია რომ აი ეს ჯანჯაფილი პეჩენიისკენ არ შევჭამო მეორე. ხო ნახეთ ზედ ტიპში რამდენი იყო. ნახეთ. აღარ არიან. ახლა მეორე პარტია ცხობა. მე ასეთი მოყავს. ესენი აქ ხრაშუნა, შიგნით არის რბილი. თუ სულ ხრაშუნა გინდა, მაშინ არად გააბრწყინოთ. ეს უფრო ხარია, მე უფრო ხრაშუნა. ამას უხდება ორზე. ახლა უნდა გავიქცე
კიდე ერთი ჟარო უნდა გამოვა და კიდე ერთი. ანუ სულ სამი. თუ ეს ვიდეო დაპაუზებული გაკაჩავს, გაგრძელებაც იქნება. თუ ვერ გაკაჩავს კიდე და ასე დამთავრდება ეს ვიდეო. მოვედი ბავშვებო. აი, ნახეთ, სამახვედრეს დამწვარი პეჩენიებით. საკმარისია, წავიდა და ვშო. არა და დავუბარე, არ დამიწვათ პეჩენიები, არ დამიწვათ პეჩენიები მეთქი. მაგრამ არა უშავს გასასვლელი. შემეკნა უცებ. უცებ. ეხლა ვაცხა ბოლო პარტიას. ანუ გამოვიდა სამი ჟარონა, ასე ვთქვათ. ჟარონა მომიტანე. ვინმე ჟარონა მომიტანოს? რომელზეც ესენი იცხებოდა? ყველაზე კაი არის ეს საშუალო და დიდი ფორმები. არა, პატარები გამოიყენე. პატარები არ არის კარგები, იმიტომ ხმება მალე. ჩემი ნაცვლად მე გამოვიტანე. სად ყველაზე პატარა? მოიცათარნიკე გაიწიე. აჭიჭები გააკეთე. სად მიდიხართ? ხეთ და გარე. ფულს მოგცემთ და რაღაცას დაგავალებთ. ხედია? კილოთი მო, იმ კილოთი მოგაკაცო. ეს არ დამოკიდა ისო უკანშია ბრუნდა და შეგიდა მთელი დრო. შარტებით კი გაუკეთესია. და შარტებით ხერხი. შარტებია ეს. აი ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. რა კარგობა, რა კარგობა პროსტა. და რა გინდა რომ მიიღო? შებოლილი სოსისი ან რამე ეგეთი. იმ გაროხის სუპისთვის. აა, ისე იყოს მაგების გარეშე. იყოს? ეხლა ეს ჟარონა მიმხმარი როა, ეს მიმხმარები ხომ იყოს საფაქტრჩენია. შემდეგი პარტია არ უსვავ იმას, რა ქვია. კარაც, იმიტომ რომ ეს არის პესოჩნი ცომი, ასე ვთქვათ, ფხვიერი ცომი და ფხვიერ ცომს არ სჭირდება ესა. ზედმეტი ცხიმი, იმიტომ რომ აქვს პრიდასტატაჩნა საკმარისად თავის. აი, ასე და ამგვარად, ასე და ამგვარად. ვაბრწყელებთ, ვაცხობთ, ვაბრწყელებთ, ვაცხობთ, ვაბრწყელებთ, ვაცხობთ. თან პარალელურად კეთდება გაროხის სუპი, რომელსაც უნდა რაღაცეების ჩამატება შიგ. და როცა არავინ გეხმარება, ორი საქმის ერთად კეთება ძნელია. მაგრამ არა უშავს. ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. პირველი სლოგანი ხო ის არის, რომ დედიკო ყველაფერს გახეხავს. მეორე კიდე არის, ჩვენ ყველაფერს შევძლებთ. ასე. ასე და ესე. და მეტი აქ რაღაც ცეტება, არა და გამოვა რამდენი კიდე ერთი ან ორი აქედან. ამ დღეებში კიდე გავაკეთებ, იცით როგორ სიმიანს. ძალიან მაინტერესებს როგორი იქნება. რა ქვია? კაკაოთი. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს უფრო გემრიელი იქნება. ვიძრე კაკაოიანი. აღარ ეტევა, ნინი, აღარ ეტევა. აღარ. ფაფუ.
აი ეს ერთი რომელსაც ის ქონდა ნახრედი ჩამოსაკიდი. Тогда არ ჩამომიგდო ეს. გადი. გადი არ ჩამოაგდო. ეს იყოს ასეთი. ასეთი. და აი ესეც მესამე პარტია, აი ნახეთ. ვაცხობთ. გამოცხა ბოლო პარტია. აი ნახეთ მოვიტანე. რომ თვალსაც ჩინო იყოს ის თუ როგორები უნდა იყოს. ნახეთ. აა ესე იგი არაფრით არ შევხები ვარ. მარტივად უნდა აძრეს აი ასე. საერთოდ არ ეკრობა. აი რომელიც ხელია, ისინი უფრო მალემზადდება და რომელიც პატარა. ლუსი გაიწი არ ჩამოვარდეს და ეს დუღარა სახეში არ დაგეცეს. გაიწიე. აი ზოგი მაინც მიეკრა, მაგრამ აი ნახეთ. ესე მიეხმარებით, სოდნა. და თვითონ მე წრებ. აძულებსა. რას საყვარლებია და კარგები. ეს ნახე. ეს ყოველს და ამს ხავსა. ზამნიშნოვანია რომ ზედმეტი. აჰ. ეს ლუსიში. ზედმეტი დრო არ დაგრჩეთ იქ. იმიტომ რომ არ გამოხმეს. ორივე მხრიდან უნდა იყოს ოქროს ფერი. ახლოსის. აჰა. აი. ასეთი გამოვიდა ჩვენი პეჩენიუშკები. აკაურობა არის მისოლოგი ვირი ახლა. ტრიმიანი რა ქვია, ქვილიანი. აი ნახეთ, ეს არის მესამე პარტია. თან გზადაგზა ბავშვები ჭამდნენ. ესე იგი, ნუ ის ფანტასტიკური სურნელი, რა თქმა უნდა, არანაირად არ არის გადმოცემული, რაც აქვს და თან ახლავს ამას. ნახეთ პროსტა. რალმაზია. გამოაცხეთ, ძალიან მარტივია. ბავშვიც კი გააკეთებს, ისეთი მარტივია. აა ინგრედიენტები ციცით, თვალის ომი ციცით, ყველაფერი თუ რამე დაგაინტერესებს, რა მოკითხვა გექნება და მასთან დაკავშირებით, აუცილებლად მკითხეთ. კიდევ გავაკეთოთ და გავაკეთოთ იმითი, რა ქვია. აა კაკაოთი მაინტერესებს, როგორი იქნება და ასევე ასე იგი ამას თავენ ხოლმე ზოგჯერ ცილით, ანუ ამოყავთ ბეზესავით და იმით და ზოგჯერ კიდე იმითი შაქრის პუდრს ურევენ ლიმნის წვენში, მაგრამ მე არ მიყვარს ზემოთ რაღაც გლაზურები, რომელიც გამხმარია და ზოგჯერ კიდე საერთოდ ღებავენ სხვადასხვა ფრთად, რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან მაგარია, ძალიან კაი საჩუქარია ეს ნებისმიერი ადამიანისთვის, ასე რომ გამოაცხეთ, ნამდვილად არინანებს, მოეწონება ყველას. მაგი დროებით გემშვიდობებით. პაკა-პაკა.